სისხლის სამართლის რეფორმა, სასამართლოს დეპოლიტიზირება, საპროცესო შეთანხმების ინსტიტუტის გადახედვა. ეს იუსტიციის მინისტრობის კანდიდატის პრიორიტეტებია. წულუკიანმა საკუთარ გეგმებზე ეკა ბერიძის გადაცემაში ვრცლად ისაუბრა. მომავალი მინისტრი გეგმავს, წლების განმავლობაში დახურული, სამინისტრო, საჯარო, გახადოს. გახსნას და საზოგადოებასთან იკონტაქტოს მუდმივად. ასევე იმუშაოს დარგის სპეციალისტებთან, მოწვეულ ექსპერტებთან და არასამთავრობო სექტორთან ერთად. წულუკიანის დაპირებით გადაიხედება და თავიდან დაიწყება ყველა იმ გახმაურებული საქმის გამოძიება, რომელთა მიმართ დღემდე არსებობს პასუხგაუცემელი კითხვები. მინისტრობის კანდიდატს კონკრეტული გეგმა აქვს საპროცესო შეთანხმების ინსტიტუტის შესახებაც. იდეა დარჩება, თუმცა თავისუფლებით ვაჭრობის მექანიზმი გაუქმდება. წულუკიანმა ჯერ ისევ მოქმედ მინისტრსაც ისაუბრა და თქვა, რომ ზურაბადეიშვილი მისი ინფორმაციით საქართველოდან უკვე წასულია. სამართლებრივი სისტემის ჩამოყალიბების პროექტი, მაგრამ სამართლოდ დაიჩაგრა ბევრი ადამიანი. ზურაბადეიშვილმა ჩემთვის რამდენად ცნობილია დაყარა საქმეები, პირდაპირ შეიძლება ითქვას, უშველა საკუთარ თავს მას ასე გონია ამ ეტაპზე და მიატოვა ამ ხელა უწყება. ესოდენ საპასუხისმგებლო საქმე და უზარმაზარი სტრუქტურა და უამრავი ადამიანი და გაუჩინარდა. უნდა ჰქონდეს მოსამართლეს თავისუფლება. ამიტომ მე ვიღებ ვალდებულებას და თან დავალება მაქვს ასეთი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, რომ გავათავისუფლოთ ნაბიჯ-ნაბიჯ პროკურატურის მხრიდან, აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან მოსამართლეები, მანამ სანამ მივალთ უშუალოდ სასამართლო რეფორმამდე, რაც აუცილებლად მოხდება მას შემდეგ, რაც პარლამენტი ამუშავდება ეფექტიანად და სრულფასოვნად. მთელი ჩემი დიდი პატივისცემისა, მიუხედავად ამ პროფესიისადმი, პროკურორებს მე მინდა უთხრა დღესვე ერთი რამ: მათ ეყვარლება ძალიან ღირსეული პატიოსანი და პროფესიონალი ხელმძღვანელი არჩილ კრილაშვილის სახით, მაგრამ ჩვენგან მინდა იცოდნენ, რომ პროკურორის ფუნქცია არ არის სისხლის სამართლის საქმის უსამართლო ჭრაკერვა და ადამიანების ბედის ისე გაუკუღმართება, რომ მას აღარ ჰქონდეს არანაირი იმედი, რომ ერთდღეს ფეხზე დადგება. პროკურორის როლი არის სამართლიანობის დაცვა, საზოგადოების დაცვა კრიმინალისგან და ქცევა კანონის შესაბამისად, რომელიც, როგორც ვთქვით, უნდა ვაქციოთ სამართლიანად.